ჩვენ უკვე შევარჩიეთ 8 გენიალური მონაწილე. აუ, მიქაელ, ის კლიპი, რიჰანას კლიპი გამიკეთე. და კაკო, მე და მე ჰიტას ატაკე რა. მიხვეწე. ჩვენ უკვე შევარჩიეთ 8 გენიალური მონაწილე. და დაიწყება ამ 8 გენიალური მონაწილის გამოცდა ერთი მოგებულისთვის. 24-ვე მშვენიერი ადამიანი იყო, თუმცა ვისაჯება მოგვიწია. ცოტა მოვიწყინეთ იმაზე, რომ კარგ მონაწილეებმა დაგტოვეს და იქაც ბევრი საინტერესო ადამიანი იყო, თუმცა ვინ შევარჩიეთ? მათ არც ესენერან ცუდები. ვინ შევარჩიეთ? ყველა ძალიან მაგარი ადამიანია და პლუს კიდე ვინც 8-ში ვერ ჩაედია, ისინი იმათზე ძალიან გული დაგვწყდა რა. მაგრამ ის უნდა ვთქვათ, რომ აქ გამოსვლით, ანუ აქ რაც ხდება დინამიკა რაც არის, არ ნიშნავს მაინც და მაინც რომ კარგი იუთუბერი იქნება ან ცუდი იუთუბერი მაგით, მხოლოდ მაგით რა. ეხლა კი დროა დავიბაროთ მონაწილეები და პირველი დავალება მივცეთ, რომელიც იქნება საკმაოდ რთული და თან ამავე დროს საკმაოდ მარტივი. დავიწყეთ. Okay. იდეაში ძალიან მიხარია აქ რო ვარ და თან რაღაცნაირად არის ჩემთვის უფრო ემოციური, იმიტომ რომ ზუსტად 1 წლის წინ დავდე YouTube-ზე ჩემი პირველი ვიდეო, რა თქმა უნდა, ქონდა 3 ნახვა. ძალიან გამეხარდა სიმართლე რო გითხრათ, შეიძლება არც ჩანდეს კადრებში, როგორ მიხარია, იმიტომ რომ ძალიან ესეთი სახით ვიდექი. ანუ არ ვარ ემოციური ადამიანი, არ შემიძლია გამოვხატო ეს ემოცია და რა ვქნა. წარმოუდგენელი სიგიჟეა ჩემი აქ ყოფნა. არის დაუჯერებელი ისტორია, იმიტომ რომ როცა გავაგზავნე ვიდეო, ფიქრობდი რომ 20-შიც ვერ მოხდებოდი. 20-ში რომ მოხდით, მეგონა რომ მოვიგენ მთლიანად საერთოდ პროექტი. იმდენად სიგიჟეა, რომ ფაქტობრივად სახშიც კი არ მეძინა და ფიქრობდი რომ ეხლა რა ვქნა. არ ველოდი, მაგრამ გამიხარდა, იმიტომ რომ ვიდეო უცებ ჩავწერე ძალიან გამიხარდა, რომ ამ ბუმბერაზმა იუთუბერებმა 8 კაცი გამიყვანეს. 4 თვის უკან, როდესაც პირველი ვიდეო დავდე ჩემ არხზე, ვინმეს რომ ეთქვა, რომ დღეს აქ ვიქნებოდი, სასაცილოდ არ მეყოფოდა, მაგრამ დღეს აქ ვარ. ბედნიერი ვარ. შევძელი მეგობრებო, მოხდი 8 კაცი, ძალიან ბედნიერი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ გამოცხადების მომენტში ვერ გამოვხატე ის ემოციები, რაც მინდოდა გულით. გამოცხადება რომ მიდიოდა, ვინ გადავიდა, ვინ არა, მაგ მომენტში დაძაბული ვიყავი, ორს კი უყურებდი რა წინ რა ხდებოდა. მახარას ტრიუკმა ნაბიჯის უკან გადადგმაზე და შემდეგ გამოცხადება იმისა, რომ გადავედი 8 კაცი, ჩემთვის იყო შოკი. დავალებების მხრივ არანაირი მოლოდინი არ მაქვს. ძალიან მეშინია, არ ვიცი რა მელის წინ, მაგრამ ძალიან მინდა რომ ჩემი თავი გამოვცადო. ჩემთვის მთავარია, რომ დავალებებში არ მქონდეს თავისუფალი თემა. იმიტომ რომ აი თავისუფალი თემებს ვერ ვიტანდი ვერასდროს. დავალებებს რაც შეეხება, ძალიან საინტერესოა რა იქნება. ერთი სული მაქვს, როდის დაიწყება და ველოდები პირველ დავალებას მთელი სული და გულით. მოგესალმებით მეგობრებო. თქვენ ხართ გადასულები. თქვენ კისერზეა იმ ადამიანების გაგდება, ვინც აქედან გაუშვით. მე პასუხისგებლობას ვიხსნი. რომ თქვენ რო გადასულიყავით, ისინი უნდა გასულიყო. ისინი გავიდნენ და თქვენ გადახართ. მოკლედ, ნებისმიერ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ როგორც არ უნდა დასრულდეს პროექტი, უკვე აქ რო ხართ ძალიან მაგარია, იმიტომ რომ მინიმუმ ყოველ ტურში ძალიან საინტერესო ინფორმაციებს ფიდბექები როგორ არის? უკავშირებს მიიღებთ. და ასევე ძალიან გამიხარდება თუ ერთმანეთთან გექნებათ კომუნიკაცია და რაღაც community როგორ არის ქართულად? საზოგადოება. საზოგადოებას თუ ჩამოვაყალიბებთ, იმიტომ რომ ერთმანეთ პირიქით, ანუ არ ჩათვალოთ რაღაც კონკურენტები ხართ ერთმანეთის, პირიქით ერთმანეთთან კომუნიკაცია, იდეების გაზიარება ბევრად უფრო დაგეხმარებთ, იმიტომ რომ ამ პროექტის მოგებით ან არ მოგებით არ დასრულდება თქვენი YouTube კარიერა და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებას მიაღწევთ ნებისმიერ შემთხვევაში. ჩვენ ამ ეტაპზე უნდა მოგცეთ დავალება, რაც თქვენ უნდა გადაიღოთ პირველი ტურისთვის. ბევრი ირჩევის მოცემის უფლება და საშუალებაც არ გვაქვს. ეს მენტორის საქმეა. მენტორს გაიცნოთ სულ მალე და მენტორში არ გაგიმართლათ მე. იმედია მოგეწონებათ. ჩვენი რჩევები უკვე შეიძლება თქვენი პირველი ვიდეოს უკავშირის დროს. მანამდეც ძალიან თუ ვერ მოვიწმინეთ რაღაცებს გეტყვით. მენტორს თუ ურჩევთ, შეიძლება უფრო კარგი იუთუბერი გახდეს თქვენი მენტორი და ძალიან კარგი იქნება თუ რამე რჩევებს მიცემთ, იმიტომ რომ სწავლა სიკვდილი შენია, მუდამ შენთან ყოფილი, არ გეცლების არავინ, არ არის გასაყოფილი. ლეკვი მომისა სწორია, ზუიკოს თუნდაც ხადია. კატა მხარად ხარავ, კატა გამოთხარ. საპირე დავალებას გადავალთ. ვის გინდოდათ რომ სპორტი ყოფილიყო პირველი დავალება?
შენ არ ვიცი რომელი სპორტი? შენ გიდო და სპორტი? რომელი სპორტი? ცურის გარდა ნებისმიერი. და ცურვა რატომ არა? არ ვიცი. შეიძლება გაცილდე. ბენოს და ფეხბურთი გაასწორე. ეს არის ეხლა ვის უნდა არ ამ ორ ადამიანს უნდა ვაჩქოთ, ვინც სპორტი აირჩია რა. შეგიძლიათ გამოხვიდეთ და წაიღოთ. თუ გინდათ, თუ არ გინდათ, მე შემიძლია გადავყიდო. საჩვენოდ გეტყვით, რომ საქართველოს ბანკი არის საქართველოს ფეხბურთის, კალათბურთის ოლიმპიური ნაკრების სპონსორი. იტყვი? თუ შენახარეთ, ცუდი მე კარგი შენ. არა, თქვი. ნეიტრალური. ცუდი. ერთი სამწუხარო ინფორმაცია გვაქვს თქვენთვის. თქვენ რო გეგონათ რომ 8 ადამიანი შეერკინებოდით ერთმანეთს, რა არ შეერკინებით? გუშინდელის მერე სამივეს ერთ ადამიანზე ძალიან დაგვწყდა გული და ვიფიქრეთ, რომ ეს ადამიანი აუცილებლად უნდა ჩართულიყო ამ პროექტში. მოკლედ რაღაც გადაწყვეტილების მიღების მერე ვინანეთ, ვიმსჯელეთ და ვიფიქრეთ, რომ ეს ადამიანი სჭირდება ამ პროექტს. და ეს ადამიანი კონკურენციისთვის რა. გიორგი გამარჯობა. აკოა, მოკლედ გიორგი ეგეთი ამბავი გვაქვს. ჟიური ავდექით და ვფიქრობდით, ვინ შეიძლება ყოფილიყო ისეთი ადამიანი, ვიზეც გული გვწყდება. შენზე ყველაზე მეტად გვწყდება გული, რომ დაგიშვიდე. ხო და ვფიქრობთ ეგეთ რაღაცას. მივიღოთ უპრეცედენტო გადაწყვეტილება ამ შოუს ისტორიაში და შენ დაგამატოთ მე-9 მონაწილე. სეკრეტ ჩანჩი. ოღონდ ერთი პირობით, 1 საათში უნდა იყო. კაი, დავай, გამოვარდი მაშინ. შემოვა ჩვენთან ერთად იქნება გიორგი და 9 ადამიანი გააგზელებს ასპარეზობას. ვხვდები რომ არ გიხარიათ, იმიტომ რომ მეტი კონკურენტი ყავთ, მაგრამ მართლა იცოდეთ რომ პირიქით ერთმანეთს ეხმარებით. ეხლა კარგი ინფორმაცია ყველასთვის. შემდეგ ტურში 2 ადამიანი გავარდება. ეგ ხო, ეგეც რა ემოცია ქონდა რომ დაგირეკეთ? შოკში ვიყავი, როგორც კიდევ ვინახე ნომერი ეგრევე. გუშინ ძალიან გეწყინა? გუშინ თქვენ რო ნერვიულობდით, მაგაზე უფრო ვინერვიულობ. ეგ ეცო დავთქით რომ ვა ისე არ ყოფილიყო ხო ხო მე მაიმე ჟიური ნერვიულობს მართლა. ანუ ნუტირი ხართ გაჩი. მაგაზე გადმოვიტანე უფრო ყურადღება. და 2 ადამიანს რო გააგდებ ეხა, ნუ შეიძლება შენც იყო ერთ-ერთი. ერთ-ერთი მეს თუ მე მინდა რომ უბრალოდ შეზიზღდე, გუნდს შეზიზღდე, რაც მე სიძვას დავთესავ, შენთვის შოუა და უყურებ შოუს, ძალიან მიხარია მართლა. ოკეი, დავალება უთხრათ, ხო? მოკლედ, პირველი დავალება არის საშინელი მართლა. გამოძერწე გველისგან კატა. დაიჭირი ანაკონდა. თქვენი პირველი დავალება იქნება ესეთი რაღაც. უნდა გადაიღოთ მენტორის დახმარებით ვიდეო, სადაც გააკეთებთ თქვენი თავის პრეზენტაციას. სადაც მოგვიყვებით ვინ ხართ, რას აკეთებთ, ან საერთოდ როგორც წარმოგიდგენიათ საკუთარი თავი. აპეტაიზერი, ეს სიტყვა რო ვიხმაროთ. თქვენი YouTube-ის აპეტაიზერი. მოგწონს? მახარ. ჩვენთვის იქნება აპეტაიზერი, თქვენ ვინ ხართ, რა YouTube-ი გაქვთ და რას აპირებთ. თქო, ეს ვიდეო არ ნებოს დადო კამერა, დიახ, მე ჩემი უნდა. არა. მაგას კი მენტორთან გავიგოთ, მაგრამ ეს მინდოდა რომ უფასო დაფასდება შრომა. ერთი უფასო ძალიან დიდი შრომა. ზოგადად YouTube-ზე როცა გაიზრდებით, დიდი არხი იქნებათ, დადგება მომენტი, როცა მოგიწევთ სპონსორებთან ურთიერთობაც და სპონსორებთან ურთიერთობაში არ არის მთავარი მაგალითად ნახვები, ფლად. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი იმიჯი, ბრენდი, ასე ვთქვათ და ამაზე თითოეული თქვენი ვიდეო, თითოეული თქვენი ასეულობა, ღირებულება თუ ნებისმიერი მისწრაფება, რაც ვიდეოში ჩანს, მთელი ცხოვრების განმავლობაში იქონიებს გავლენას. ამიტომ მე გირჩევდით ესეთ რაღაცას, რომ თქვენი პრეზენტაციის ვიდეოში წარმოიდგინოთ თქვენი YouTube არხი, ისე როგორც ერთი თქვენი გამომწერი მეორეს რა სიტყვებით ეტყოდა თქვენზე. და ამის ირგვლივ შეკრათ თქვენი არხის კონცეფცია მთლიანად და განსაკუთრებით პირველი ვიდეოსი. ასე არ შევას უფრო გავდა. ასევე დავამატებდი იმას, რომ არ წარმოიდგინოთ, რომ ჩვენ ვართ მაინც და მაინც შემფასებლები. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ დადეთ თქვენი პირველი ვიდეო. ჩათვალეთ, რომ უბრალოდ ერთი ადამიანი შემოვა და შენი ვიდეოთი პირობითად უფრო დაინტერესდება, შენი ვიდეოთი უფრო ნაკლებად დაინტერესდება, აი მაგის არჩევანი იქნება. ჩვენ მერე ავდგებით და შევაფასებთ ტექნიკურ მხარეს, რისი გამოწორება შეიძლება, რისი არა. ყველა ადამიანი არის საინტერესო. ამიტომ თქვენ თუ სწორად გააკეთებთ თქვენი თავის პრეზენტაციას ვიდეოში, შეუძლებელია ეს არ იყოს მაყურებლისთვის საინტერესო მიუხედავად იმისა, თუ რა ინტერესები ან მისწრაფებები შეიძლება გქონდეს. ნებისმიერი თემა თუ სწორად შეფუთავ,
ყველაფერი შეიძლება YouTube-ზე იყოს ყველაზე ნახვადი. გრძელვადიან პერსპექტივაში ყოველთვის ჩვენ რაც გვაინტერესებს, რაც გვიყვარს, იმაზე გაკეთებული ვიდეოები ყოველთვის უფრო საინტერესოა, რადგან გულწრფელები ვართ, ნამდვილები ვართ და ეგ ყოველთვის ჩანს ვიდეოში. ამისთვის თქვენ ზუსტად ერთი კვირა გაქვთ. ერთი კვირის მერე თუ არ გექნებათ ატვირთული ვიდეო, სამწუხაროდ დაიმშვიდობებით პროექტს. ამიტომ ეგეც უნდა გაითვალისწინოთ, უნდა გათვალოს თქვენი დროის მენეჯმენტი, რაღაცა ეჩქარება, აგვიანდება, ედიტინგი, გადაღება, სწორ დროს უნდა დაგეგმოთ, სწორ დროს უნდა შეასრულოთ, ისე რომ რაღაცა ბოლო დღეს არ დაიწყოთ კეთება რა. ერთი კვირა არ არის ძალიან ბევრი დრო, თუმცა საწყის ეტაპზე სრულად საკმარისია იმისთვის, რომ თქვენ შეძლოთ საჩვენებლად ისეთ ვიდეოს გადაღება, რომლითაც ჩვენ შეიძლება კმაყოფილი დავრჩით. ეს დავამატებ ჰიტას ამეტყვი ბოდიში. აბსოლუტურად ყველა დეტალი განიხილება და შეფასდება რა. თამბნელიდან დაწყებული ყველა შიდა დეტალით აბსოლუტურად ყველაფერი გაიწურება ბოლომდე რა. YouTube-ზე ზოგადად ვიდეოს ქრონომეტრაჟი არის თავისუფალი და რამხელა ვიდეოსაც გინდა, იმხელაც გადაიღებ. თუმცა ამ შემთხვევაში, რადგან პირველი ტურია და გაცნობითი ვიდეო უნდა იყოს, ქრონომეტრაჟი იქნება შეზღუდული 15 წუთით და 15 წუთს არ უნდა გადააჭარბოთ. უფასო რჩევების საღამო და ერთ უფასო რჩევასაც მოგცემთ რა. თავიდან, როცა YouTube კარიერას იწყებთ, თქვენ შესახებ ყველას ფეხებზე კიდია. ძალიან არ ჩაიკეტოთ მოკლედ თქვენ თავებში. როცა ვიდეოს გააკეთებთ, წარმოიდგინეთ, რომ გაიტანოთ ნებისმიერ სხვა მონაწილეზე რომ მოარგოთ, რამდენად დაგაინტერესებდათ იგივე ვიდეო სხვა მონაწილისგან რომ მოგესმინათ მაგაზე უფრო კონცენტრირდით, ვიდრე თქვენ საკუთარ თავებზე. გარდა იმისა, რომ თქვენ ისტორიებს გაიხსენებთ. რაიმე ტექნიკური საფუძველი თუ იქნება თქვენ. რა თქმა უნდა, ყველას თითო მეტრი ორკვეთიანი კაბელი. ტექნიკურ მხარეზე მაგაზე არავინ არ ინერვირებს, რომ ვიღაცას ტელეფონი 5-ით თუა გადაღებული, შენზე რამით მეტი იქნება რა. აქ მთავარი არის შინაარსი, როგორ ააწყობ ჩონჩხს ვიდეოს მიმდევრობას, thumbnails, მუსიკას, რა დინამიკას დრაივს ჩადებ, თავიდან რას გამოიყენებ, მაყურებინებ თუ არა, ოღონდ მაშინ შეფასების დროს მე ხელებს წევ ვიქნები ის მახარა, რაც ვარ ხოლმე საჭმლის შეფასების დროს რა. ანუ აგრესიული და ბოლომდე ანუ ვაფშე დანდობა აღარ იქნება, აი დამწყები არა რა. ბოლომდე და ეს იქნება ჩემგან საჩუქარი რომ პირიქით ცოდნა მიიღოთ. პირველი ეტაპის ამბავი საერთოდ აი ცურვაზე იყო ამბავი და ეგ არის რომ ჩათვალეთ რომ წყალში გაგდებთ, თქვენ უნდა ისწავლოთ თქვენი ცურვა და მე უკვე გეუბნებით ჩვენ უკავშირებს. 7 ვერ ისწავლის ცურვას. ხოლოდ ერთი გამოვა ნაპირზე. 8 დეიხრჩება. ამიტომ მინდა რომ ესე ძველ ქართულად თქვა. Are you ready? მოვიდა დრო რომ მოვიწიოთ ბასტო. მოკლედ, ეხლა თქვენ გადაინაცვლებთ ბასტოს ოთახში. აქაც მოვიყვანოთ ერთხელ შევხედოთ. პროსტა ბასტო შემოდი დატრიალდი და გადი. აი ეს არის თქვენი მენტორი, გადი ბასტო შენ ოთახში. ძალიან კარგი სოროჩი გაცვია, ძალიან მომწონს. ეს იყო ბასტო თქვენი მენტორი. ჯვარი გეწეროთ ყველას, ისეთი საშინელი მენტორი შექმნათ, მაგრამ რას ვიზავთ? ეს არის გამოწვევაც, ეს არის ბასტო ფანტასტო ოღონდ ჰამაკის არხის მფლობელი, რომელიც 6-ჯერ დაიხურა და 6-ჯერ დაიწყო. არ ვიცი, თქვენ გაითვალისწინებთ თუ არა თქვენზეა. მე არაფერს არ ვიტყვი ზეთრებს, მაგრამ არ გაითვალისწინებთ. შენ პროგრამი არ დაუჯერებ. არა, ხო, აი მე არ დაუჯერებ კი, რო უყურებ მაჟრიალებს. წარმატებები კაც ბრძანდებოდ. 1, 2, 3, 4. მოგესალმებით, მე ვარ ბასტო. გვარად ვარ გოგუა, ზოგს გონი რომ ფანტასტო ვარ, მაგრამ გოგუა ვარ გვარად, ქართული გვარი მაქვს, ქართული ადამიანი ვარ. ჩემი მიდგომა ზოგადად ეხლა უცებ პატარა წარდგენას გავაკეთებ რა, ჩემი მიდგომა როგორი არის რა. აჩი მითხარ რომ ესეთი ამბავი არისო, შენ უნდა იყო მენტორიო რა. და მე შემეძლო ამდგარიყავი, აჩისთვის მე კითხავ ვინ ხარ, ან გუშინ მოსულიყავი, გუშინ იყო ხო ჩაწერა, რომ წინა ჩაწერაზე მოსულიყავი, გამეცანით, მაგრამ მე მაქვს ესეთი მიდგომა რომ მიყვარს ფრისტაილი. ანუ უფრო ნამდვილი ვარ რა. ეხლა რომ ნაფიქრი მქონდეს რაზე უნდა ვილაპარაკო, უფრო ვერ ვილაპარაკებდი რა, ეხლა ანუ შეიძლება ეხლაც ვარ ვსხლავ, მაგრამ უარესად ვილაპარაკებდი რა. მგონია რომ როდესაც რასაც ლაპარაკის პროცესში ვფიქრობ, უფრო ნამდვილია
და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი გადმოსახედიდან YouTube-ზე არის სინამდვილე რა. დავალება მიიღეს ჩვენმა მონაწილეებმა ჩემი გადმოსახედიდან, შეიძლება ერთი შეხედვით არ იყოს რთული საკუთარი თავის წარდგენა, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან ერთ-ერთი ყველაზე რთული დავალება არის. იმიტომ რომ ეგ თუ იცი, თუ კარგად გამოგდის საკუთარი თავის წარდგენა, აღარაფერი გიჭირს. მე უკვე დანარჩენი good to have-ია და ეს must-ი არის. იმედია გქონდეთ ტიტრებს დამადებთ ქართულად, რაც ვიგულისხმე. უცებ გავიცნოთ ერთმანეთი, სანამ რაღაცაზე გადავალ რა. მითხარით რამე იდეა გაქვთ თქვენ? აი შენ ამბობდი რომ კაროჩე ეხა ოღონდ აქედან გამიშვიო და იდეების კორიანტელი მაქვს კონებაში და თავისუფლად შეგვიძლია გავუზიაროთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეგ არის რა ჩვენ YouTube-ზე ეგეთი რაღაც დაუწერელი კოდექსივით გვაქვს რომ არასდროს რაღაცის არ მიდის რა. ანუ შიში არ გვაქვს ერთმანეთის უზიარებთ პირიქით, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში შენ რა იდეაც რა უნდა თქვა, ეხა ერთი იდეა რა ვთქვა რა, კონკრეტული ვიდეო სცენარი რომ დავწეროთ, სცენარულად რომ დავწეროთ და 9-9 გადაიღოთ, 9 სხვადასხვა ვიდეო იქნება, ანუ ვერავინ ვერ დაგემგვანება. და მაგიტომ მაინტერესებს რომ იქნებ ინსპირაციაც მიცე ვიღაცას იქნება ხა ვიღაცას უჭირს, ვერ ფიქრობს, ანუ რას ფიქრობ რა? ანუ ყველა მისით რომ მე ექიმი ვარ და დაკავებული ვარ კემპინგით, solo surviving-ი, bushcraft camping-ი და გეგმა მაქვს ესეთი. ვიდეო სათაური იქნება ვინ ვარ მე და delete კადრი იწყება, ლოგინიდან გაგვიძება კითხვა ვინ ვარ მე, კითხვას პასუხი გაიცემა ვიდეოს ბოლოს. ეგრევე გადავდივარ, მომენტალური კადრები მექნება, აი სიტყვაზე კვილის გამოხეხვა, ჩაის დალევა, მე სამსახურში მისვლა. პირველი კადრი მექნება კლინიკიდან. მორჩევ კლინიკის თემას და უკვე ვიცვამ ტყის ფორმას და ეგ იქნება პრომოსავით, ანუ ყურე ეგ რა ვიდეოც რა ნაწილს მოიცავს, ანუ შენი გადმოსახედიდან, ანუ გადაცმამდე რომ რამდენი ხანი არის შენი? ეგ იქნება სულ ანუ რამდენიმე წამები თუ წუთები? რამდენიმე წუთი. რამდენიმე წუთი არის შესავალი, ქუდისავით რაღაცა. ანუ შესავალი ვინ ვარ მე და ეგრე გაგრძელდება რა. მომენტებში საუბრობ, მომენტებში მაქვს აჩქარებული კადრები. რაღაცა ტყეში წავედი, რას ვაკეთებ? მე გამერჩები, რაღაცა გელი მომწევს, გარბივარ, რაღაცა ისა და ბოლოს იქნება ვინ ვარ მე, ანუ ექიმი, იუთუბერი, თუ უბრალოდ მოკვდავი და იუთუბერი, ექიმიც უბრალოდ მოკვდავია. ხო, ორე აქ ხარ ამ ამბავში. იცოდეთ რომ ორე თქვენი YouTube არხია და პროდუქტი არის YouTube არხის პროდუქტი. ჩვეულებრივ მარკეტინგული პროდუქტი, როგორც ზრძეს, რაღაც თავის ფერები აქ ის აქ ეს აქ. ეგრე არის YouTube-იც პროსტა თვითონ თქვენი თავის ან პროდუქტი ხარ თქვენ და YouTube-ის კეთება არის საკუთარი თავის ასე რაღაც ნაწილი რეკლამა რა, ანუ როგორც თქვენ როგორც პროდუქტი, როგორ დაარეკლამებდით რა. ამით იმის გამომდინარე, რომ თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის ეგ როგორ გააკეთოს, ანუ შანსი არ არის ხა ვინც არ უნდა ჩამოიყვანო, გენიოსი რო ჩამოიყვანო, შენზე კარგად რამდენიც არ როგორც უნდა გაგიცნოს, შეუძლებელია შენ თავზე კარგად გაგიცნოს შენ. შენ იცი საუკეთესოდ ეგ ყველაფერი. პროსტა არის რაღაცეები, რაც მაგალითად ჩემი გადმოსახედიდან შეიძლება გაითვალისწინო, შეიძლება არ გაითვალისწინო რა. მე უბრალოდ ვილაპარაკებ, თქვენც თამამად დააფიქსეთ აზრი, რას ფიქრობთ რა. ჩემი მიდგომა იქნება ის, რომ რაღაცა შემთხვევითაც კი პატარაზეც კი რაღაც პატარა ზეგავლენა არ მოახდინო არავიზე, იმიტომ რომ რაც უფრო თავისუფალი იქნებიან ზეგავლენიდან, მით უფრო აუთენტურ კონტენტს გააკეთებენ რა. რომ გიყურებს ტიპი, ის იმას, ანუ შენზე არაფერს არ ნიშნავ იმისთვის რა. ხარ ვიღაცა როჟა, რომელმაც კონტენტი დაიწყო. სანამ მაგას ანახებ და მაგას აყურებინებ, მაგ რაღაცა მომენტებს შენ თავზე როგორ იღვიძებ, როგორ იხეხავ კბილს. მანამდე უნდა შეაჩვიო მარტო ანუ კონტენტით რა. მე ესე იმას ვიზავდი, შევამოკლებდი მაგას. ანუ უფრო ძალიან მარტივად წკაპ რომ დაფასდეს რომ კრეატიულია, მაგრამ ცოტა არ დამგავს. ხა ჩვენ ბოლოს ამაგაზე ვიდეო დავდეთ, ძალიან საცლო ვიდეო იყო, რაღაც, მაგრამ ბოლოს დავიღალე, მე თვითონ დავიღალე რა, რაღაც ბოლო 4 წუთი ფეხბურთს თამაში იყო, კი იყო მანამდე რაღაც, მაგრამ ცოტა დავიღალე ბოლოს რა. კინოში არის ეგა რომ 7 წუთი აქვს რეჟისორს რომ ყურადღება დაიჭანო. ადამიანი შეუძლია 7 წუთი არაფერს არ უყურებს, მაგრამ მერვე წუთიც თუ არაფერი არ არის, აღარ გიყურებს რა და YouTube-ზე ცოტა პატარა დრო გაქვს, 7 წუთი არ გაქვს რა. ეგ გაითვალისწინეთ. მე მუსიკოსი ვარ და დაახლოებით ხვდები რა უნდა გავაკეთო და პირველი ინტრო მინდა იყოს ისეთი რომ ტიპმა დაიჭიროს. ეს საინტერესო როჟაა რა. მე შენი ხასიათი, შენი მიდგომა უნდა ჩანდეს, მაგრამ კარგად უნდა ჩანდეს რა. ანუ სინამდვილე ყველაზე მეტად რაც მინდა რომ ანუ არნაირი ჩარჩორა რა თქმა უნდა ეხლა რაღაცა ეთიკის დარღვევას არ გულისხმობ რა ეთიკის დონეზე. ტრაკით არ დაიწყებ ხო იცი? ტრაკით არ დავიწყებ ვიდეოს, მაგრამ უნდა ვიყო მე და მე უნდა დავებასო ტიპს რა, მაგრამ პირველ რიგში უნდა დავაინტერესო რომ ვიცი რომ დაევასო კიდე და დაგაფასოს კიდეც რა, დაგიფასოს ის რა. შრომაც და რაღაც კი. რაღაცები არის ძალიან რთული ადამიანები ვართ, ძალიან აი ზეგავლენის ქვეშ ვექცევით ძალიან მარტივად რა. არავის ზეგავლენის ქვეშ არ მოექცევთ და არ არსებობს სწორი და არასწორი მეთოდი. არ არსებობს იქ რაც არ უნდა გითხრან იმათმა. აი რაც არ უნდა გითხრან, აი რაც აი რომ მილიარდიგან პირველ მისტერ ბისტმაც არ იცის, შენ რა უნდა გააკეთო YouTube-ზე რა. და აი დაახლოებით რჩევი სპონჯი რა შემილა მოგცე რომ გამოიყენე ეგ ნიჭი, ეგ ცოდნა შენ რაც გაქვს. შენ თუ მუსიკალური განათლება გაქვს
დაგვანა, ანუ მე გამისწორდება რომ დავინახო რომ ნაფიქრია. აი ტემპში არის. აი ვიდეოს რო უყურებ შეიძლება არ ქონიათ ეგეთი შემთხვევა ვიდეოს უყურებ, მიდის ვიდეო, მაგრამ თითქოს არა თანაბარი სუნთქვა, არა თანაბარი ტემპია რა, უცებ. აი ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგ ადამიანს ეგ აქ თავისთვის აი გამომუშავებელი რომ უყურებს ვერ ხსნის, მაგრამ მაგ ტემპს გრძნობს, ზოგს არ აქვს რა, ხო და ეგ ტემპი, აი ეგ შენ მანდ უნდა იყოს, ჩემი აზრით, მანდ უნდა გაშავო ფრთები საკაიფოდ რა. ჩემი რჩევა იქნება რომ მეგობრებთან ერთად, ვისაც მეგობ, ვინც კარგად გიცნობთ და უყვარხართ. მაგათაც გაიაროთ ეს საკითხი. იმიტომ რომ შეიძლება შენთვის რაღაცა ყოველდღიური არის, აი ყოველდღიურია, მაგრამ ვიღაცისთვის ეგზოტიკურია. აი მე რო ყოველდღე ვთქვათ რაღაც უკან სალტოს რო ვაკეთებ, ვთქვათ ისე მომოფ რა, ჩემთვის შეიძლება ჩვეულებრივია, მაგრამ ვიღაცისთვის შეიძლება ეგზოტიკური იყოს. მაგრამ რახან ეს ჩემთვის ყოველდღიურია, ძალიან რთულია ეს აღვიქვა როგორც ეგზოტიკური და მაინც ამას ვინ უყურებს ან რაღაც ეგეთი რა. thumbnail-ზე გითხარით რომ არ არის ჩემი ძლიერი მხარე thumbnail-ი. thumbnail და პასების მიცემა არ ვიცი რა. ფეხბურთში. მაგრამ რო შევხედავ, მივხვდები, ოკეია თუ არა. მე ვერ შევქმნი, ანუ როგორ იქმნება არ ვიცი რა. ანუ ესე წესებით ვიცი, მაგრამ მიჭირს ხოლმე. წესებით გითხარ. წესებით აი უნდა იყოს კონტრასტი, როგორც გითხარით. ფონსა და წინ რაც მთავარ ობიექტს შორის იყოს კონტრასტი და იყოს მაქსიმალურად ისე რომ აი ზოგი მობილურში უყურებთ ისე, ზოგი ტელევიზორში, ზოგი კომპიუტერში. ზოგან დიდად ჩანს, ზოგან პატარად და გაითვალისწინოთ პატარად ვისთანაც ჩანს, მანდაც გარკვევადი იყოს. ამბობენ ვიღაც ლეგენდარული ქართველი იუთუბერები რომ კარგია თუ ტექსტი არ იქნება thumbnail-ზე, მაგრამ მე ამას ვერ ხვდები რატო არის კარგი, ამიტომაც რეკომენდაციას ვერ გავუწევ ამ აზრს. ხო, აი clickbait-ზე რას ფიქრობ, thumbnail-ში რო არის რაღაც. თავარია მე არ გააწბილო. ანუ clickbait-ი დააჭერინე კაცო, მაგრამ დაახვედრე მე შესაბამისი რაღაცა რა. ანუ შენ თუ clickbait-ს დააჭერინე, შენ შავი კაცსენა, ანუ აფერი არ გექნება, ეგ გაწბილებაა და. მაგრამ მოსულა რა clickbait-ია, რა უნდა გაყიდო რა, ეგაა თემა, რომ შენ უნდა გაყიდო, შენ უნდა აყურებინო, აუდიტორია უნდა შექმნა, მოიყვანო შენამდე. სულ მაგ clickbait-ს ჩალიჩობ ხომ რა, ანუ ეს ვიდეო IQ-ს მოგიმატებს. რა ჩემ რა, ეს IQ-ს მომატ. ხო და კიდე რაზე შეგვიძლია საუბარი. ეს დაფა რატო მოვატანინე? ხო, საინტერესო. შენ სახელი რო დაგეწერა? არა, ეს მახარამ დაწერა. მიყვარხარ ეწერა წავშალ მე სირცხვილი. ჩემს უკან დევს დაფა და არ მიყვარს ოდესაც რაღაც დევს და გამოყენება არ აქვს, ამიტომ გადავწყვიტე და მეხატა რაღაცა. შეხედე, ჩემი აზრით რა, ჩემ ვიდეოში მაქვს ნათქვამი, მაგრამ იმასაც ვეცდები რომ აქაც ავხსნა რა. რა ხდება რეზონანს რა ხდება ისეთ რომ აი ხალხი ლაპარაკს რაზე იწყებს, აი კარგი, ყველაზე კარგი რა არის. რო ავიღოთ ახლა ესეთი წრე რო დავხატო. იდეალური არ არის. ეს რო ავიღო რომ აი მაგალითად მოსაწყენი და ზედმეტი აი საშინელება რა. აქ თუ იქნები ძალიან safe არის, ანუ აი ისეთ რომ აი არაფერი განსაკუთრებული არ თქვა, არაფერს არავის არ უკმინო, არაფერი ისეთი ცუდი სიტუაცია მოსაწყენია. და თუ ძალიან იმას რომ ზედმეტია და ეგეც არის ვასწავლე. ყველაზე იდეალური არის თუ შეძლებთ რომ აი ზღვარზე იყოთ რა. ხო და აქაც ეცადეთ რომ დაუტოვოთ მაყურებელს თვითონ გადაწყვიტოს რა, რომ მოსაწყენი არ იყოს და თან არც ზედმეტი არ იყოს რა, იმიტომ რომ ხო მგონი კარგი იდეურად კარგი რაღაც დავხატე. როგორი ნახატია თქვენ წხედავთ, მაგრამ იდეა კარგი აქვს. ეს ეხლა შეგიძლიათ ეს დაფა გადააგდოთ. გააქვთ ვინმეს იდეა რომ რამე რისი გადაღება შეიძლება? არა, სვებს თუ გაქვთ რაღაცა პატარა ისა შეიძლება ინსპირაცია მოვიდეს რაღაც. მე ხარ, რასაც ვფიქრობ, ეგ შეიძლება საერთოდ არ გადავიყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახაც გამახსენდა ეგა, რომ აი სხვადასხვა ინტერესები მაქვს რა, რა ვიცი, ცხენი, ცეკვა თუ რაღაც, ანუ ძალიან რენდომ რაღაცეებია, მაგრამ სხვადასხვა ინტერესებია და მაგას რომ ანუ არ მინდა რომ ძალიან ეგოისტური რაღაც გამომივიდეს, რომ ვნახეთ რა მაგარი ვარ, მე ამას ვაკეთებ, ანუ მე მინდა რომ უფრო ისეთი რაღაც წავიყვან, რომ აი შენ შეგიძლია, ანუ ესე შეგიძლია რომ გაატარო შენი თავის რაღაცა, იმიტომ რომ მე ზოგადად ვარ მოცეკვავე და წელს რაღაც ინტერესები რომ გამიჩნდა და გავაკეთე. ყველასთვის იყო ძალიან ისეთი, რომ ანუ უცებ მოცეკვავე აღარ ვიყავი, პიროვნება დამინახეს მიხდი და ეგ მე მგონი უფრო ყურებადია, როცა ხედავენ, რომ აი შეიძლება აქედან საერთოდ სხვა რაღაც გააკეთო. ზუსტად ეგ ახლა კონტრასტული ინტერესები, მაგრამ გეხმარება ზოგადად რა, ახლა ჩემი არხი იმიტომ ვზივარ ესე სპეციალურად ერთ ოთახში ფეხზეც არ ანუ აი ნასკებით და ისე აი გახეული აი სპეციალურად არ გავხევ რა მაგრამ ანუ ისე რა casual სახში როგორც ვიჯდება არის სახში მარტოც არ გამისწორდება გახეული ნასკეთი ანუ ბუნებრივად როგორც ვარ სახში იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ჩემი დგომა არის რომ ეხა ძალიან დიდი რაღაც მინდა გავაკეთო რა ცხოვრებაში ისეთი რომ აი ზეგალუნა მოახდინო არა საქართველოს არამედ საქართველოსთვის თელ სოფლიოზე რა და
მინდა რომ ტიპებმა დაინახონ end of the day, რომ ეს როჟა ვიღაცა, ვინც სახში ბაიძე თავის პონჩი იჯდა და რაღაცებზე გვებაზრებოდა, ეგ ტიპი იყარი ეს. ჩვენ ვისაუბრეთ დასაწყისში ჰუკებზე. ვიდეოს დასაწყისში რომ რაღაც შემთხვევა იყოს, რაღაც დაახლოებით რჩევა რომ მოგწე, აი, მაგალითად 3 საუკეთესო ჰუკი ან მსგავს. ესეთი აპრობირებული რაც არის ხოლმე რო რამე რა. აი, ორი ვარიანტი, თქვა ავიღოთ ვიდეოში ნახავთ ჰუკი რა. ვიდეოში ნახავთ გაკ ამოღებული კადრები, რაღაცა რომელიც გონია რომ კარგი იქნება. აი, ორი ვარიანტია მანდ. ყველაფერს აქვს თავისი პლუსი მინუსი რა. შენ ეხა რომ ამოიღო ვიდეოში ნახავთ ის რომ ვუყურებ და 3 სხვადასხვა კადრი არის. ჩემ ტვინში რა გენერა რა ის იდეა ჩდება, იცი რომ всё ამაზე მაგარი იქ, ანუ საუკეთესო მომენტები ამ ტიპმა ამოჭრა. და ის საუკეთესო მომენტები ჩემთვის თუ აღმაფრთხოვანებელი არ არის, ვაფშე აღარ უყურებ ვიდეოს. და ანუ ეცადე რომ ვიდეოში ნახავთ თუ გააკეთებ, ისეთი რაღაცა იყოს, რომ ტიპმა ხო რა, ვიდეოში ნახავ დღეს. აი ამაზე მეტი, ამაზე დებილობა, ანუ დანარჩენი რა, ანუ აი ამაზე, ანუ რაღაცა უნდა უყურო რა. ჩვენ გვაქვს 15 წუთი მაქსიმუმ. ანუ თქვათ პირობითად დავიღოთ რომ აი 10 წუთი რაღაცა საშუალოდ არის კარგი ვიდეო. 10 წუთი რო ელაპარაკო შენ საქმეზე, ნუ ვიღაცათვის საკმაოდ ისეთია, კარგია, კარგად აჩვენებს რაღაც ვიდეოებს, მაგრამ ვიღაცათვის შეიძლება ზედმეტი იყოს, იმიტომ რომ აი სულ შენ რო გიყუროს და მოუყო ყველაფერი შეიძლება მოწყინდეს. აი რო წარმოიდგინო რომ შენ ხარ ეხა ჩვენს ადგილას, შენ როგორ გააკეთებ? პარალელებს გავავლებდი, ანუ ეგ არის ძალიან კარგი მეთოდი რა, რაღაცა კვანტურ ფიზიკაზე თუ გინდა რომ ბავშვს დაელაპარაკო ისე რომ არ შეგიბრუნდეს, პარალელებით უნდა ელაპარაკო რა. რაღაცა პარალელები არის უნივერსალური ენა, რომელიც ყველას გვესმის, საერთოდ ყველას გვესმის. შენ რო შენ პროფესიაზე ლაპარაკობ, თქვა რომ შენ პროფესიისგან ძალიან შორია. შენ შეგიძლია ისეთი პარალელები, ისეთი მაგალითები, ისეთი შედარებები მოიყვანო, რომ ყველაფერი გამაგებინო და ადამიანს როცა რაღაცა ესმის, ესე იგი გისმენს და თუ გისმენს, ესე იგი გიყურებს და თუ გიყურებს, ესე იგი ვიდეო ანუ კარგი არის რა. პროდუქტი ხარ და ეცადე რომ ყველასთვის გასაგები იყოს რა. სანამ ბოლოსკენ გავაიხა მე ამ მომენტში მეტის თქმა, ანუ შემილია, მაგრამ შეიძლება არ გამოგადგეთ, შეიძლება გამოგადგეთ და სულ არ ვილაპარაკოთ და თქვენ რო გქონდეთ ერთი კვირა რო აქ არ ვიყოთ და მე ბასტო გვებაზრებოდა არ გვეცალო და ვიდეოებიც რო გადაიღოთ, მაქსიმალურად ვეცდები. ეხა ეს ხომ მე ხომ მარტო დამხმარე არ ვარ ამ მომენტში, მე ჩემ თავსაც წარვადგენ აქ, ეხა ხალხი მიყურებს და მე ჩემი თავის რეკლამა და გავაკეთო აუცილებლად. მე რა რომ სხვის იმაში, მაგრამ მე ვეცდები რომ პროექტის ბოლოს თქვათ რომ აი საუკეთესო მენტორობა ბასტომ გაგვიწია. აი მაგის ეგ მინდა ეგრე მოხდეს და თქვენ მომეხმარეთ რომ მე შევძლო მაგის გაკეთება. წარმატებებს გისურვებთ გულწრფელად, მაგრამ აი რა ვიცი, წარმატებებს გისურვებთ როგორ თქვენ საქმეში რა, ამ პროექტში. კაია, კაი სუპერპრიზია, მაგრამ რამე მე საერთოდ არ მომიგია ეს პროექტი რა, რამე და არც მონაწილეობა მიმიღია. რაც მომწონს ის არის რომ ძალიან მეგობრული გარემოა და თან პროექტიდან ვინც წავა ის არ იკვეთება ამბიდან რა. შესაძლებელი როგორც თქვი რომ პირიქით წასულმა ადამიანმა იმ ხლა კამბექი დადოს რომ გადაგვრჩრდილოს საერთოდ ყველა დღეს ვინც ამ ვიდეოში გამოვჩნდით. თქვენს აერთი სული გაქვთ და მე მშვიდობად დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ იქ იმ სამმა არტისტემ მნიშვნელოვანია თქვენ საქმეში ადამიანმა. ძალიან გაწელა დრო. პირიქით. ეხლა კი რაღაც პროცესი როგორ იღებდნენ ჩვენი 9 მონაწილე თავის წარდგენის ვიდეოს. მეც ძალიან მაინტერესებს მართლა, იმიტომ რომ ეხლა ვამბობ და ჯერ არ დაუწყიათ. აჩი მთხოვა behind the scenes მომენტები გადაიღეთო და მოკლედ მივდივართ ახლა ვიდეოს დასაწყისის ჩასაწერად, კუსტბაზე მივდივართ. ეხლა მომზადებთ პირველ ნაწილს ამ გადაღების. მე მივდივარ. ეხლა Pushing, I can make your memories they're so clear. Let me turn enemies into daily beloved round true when you barely recover. Change maker, track record breaker. 1 2 3 მიდი მაგ და 1 2 3 Pushing. აი ეხლა ვიქცა პირველ კადრს. რა გითხარი გოგო? მოდი ვითამაშოთ პატარა თამაში. თუ ეს ბურთი ჩავარდა, ყველანი ვალაიქებთ და ვაკომენტარებთ და ვიწერთ არხს და ინსტაგრამზეც ვიწერთ და ყველაფერს შვებით, იმიტომ რომ ეს ბურთი ჩავარდება. ჩავარდი გადაიღე. ჩათე? მოგესალმები ძვირფასოვი